დაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. Salam, მშვიდობის ეთერშია გადაცემა უსმენთ ერთმანეთს. Მე ნინო ვარ, მეუნარგია ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ინიციატივით 28 აპრილს ლისის ტბაზე გაიხსნება ფესტივალი თბილისი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა სახის აქტივობებს და ემსახურება ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას ახალგაზრდებში, მასობრივი სპორტის განვითარებას, სპორტის სხვადასხვა სახეობების პოპულარიზაციას და მოქალაქეებისთვის დასვენებისთვის, გართობისა და სპორტული აქტივობისთვის საჭირო გარემოს შექმნას. ფესტივალი გარდა სპორტული აქტივობებისა მოიცავს კულტურულ და საგანმანათლებლო ნაწილს. ფესტივალი 28 აპრილს 12 საათზე დაიწყება და გაგრძელდება ტურნირებით სხვადასხვა სპორტის სახეობებში. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია გოგი ჩიქოვანი, თბილისის მერიის განათლებისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების ხელმძღვანელი. ინტერაქტივის შეკითხვა: როგორ აფასებთ ყოველკვირეული ფესტივალის ჩატარების ინიციატივას? ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88-99. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით ბატონო გოგი, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მიუხედავად დატვირთული გრაფიკისა, თქვენ მაინც მოხვედით და ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ, რა საკურველია ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და თამ მნიშვნელოვანი ეგიდან გამომდინარე, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია ხდება თან ყოველკვირეული, ამაზე მინდა აქცენტი გავამახვილო და უშუალოდ სანამ დეტალებზე გადავალთ, მე მინდა ამ ღონისძიების და ამ ფესტივალის მიზანზე ისაუბროთ. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს სპენელს, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის და ისათვის, რომ მაქ საშუალება რომ საზოგადოებას მივაწოდო ინფორმაცია ფესტივალთან დაკავშირებით. ფესტივალი თბილისი, ეს გახლავთ მასშტაბური, ასე ვთქვათ, ფესტივალი, რომელიც მოიცავს როგორც სპორტულ, ახალგაზრდულ, საგანმანათლებლო, კულტურულ მიმართულებებს, რომელიც იქნება, განხორციელდება, დაიწყება 28 აპრილს და ყოველკვირეულად იქნება ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე. ფესტივალის უმთავრესი მიზანი, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და მასობრივი სპორტის ხელშეწყობა, და არა მარტო მასობრივი სპორტის ხელშეწყობა, ჩვენ გვინდა ქალაქში შექმნათ პირობები, რომ მოქალაქეებს, ახალგაზრდებს, ეს ერთაობის მოქალაქეს კონდეს საშუალება დაკავდეს ცხოვრების ჯანსაღი წესით, ჩაერთოს სხვადასხვა ტიპის აქტივობებში, დაისვენოს, გაერთოს და ასვენების დღეები, ასე ვთქვათ, მოგესალმებით, შაბათს იქნება აღნიშნული აქტივობები, კონდეს საშუალება, რომ თავის ოჯახის წევრებთან ერთად, თავის მეგობრებთან ერთად მოვიდეს და სხვადასხვა საინტერესო აქტივობებში მიიღოს მონაწილეობა. მე აქვე დავძენ, რომ ფესტივალის ფარგლებში მომავალში დაგეგმილია აგრეთვე არ იქნება მხოლოდ ლისის ლოკაცია და ეტაპობრივად ჩვენ მუშაობთ, რომ სხვადასხვა ლოკაციაზე განხორციელდეს ქალაქის მასშტაბით აქტივობები, რომელშიც საშუალება ექნება ჩაერთოს ჩვენს მოქალაქეებს და მინდა თქვა, რომ ეს ძალიან მაღალი მოთხოვნაა მოქალაქეების მხრიდან, რომ იყოს, ასე ვთქვათ, მუდმივად ხორციელდებოდეს აქტივობები, რომელშიც ექნება საშუალება ჩართულობის და სწორედ ამ მოთხოვნის შესაბამისად დაიგეგმა აღნიშნული ფესტივალი და სწორედ ის ღონისძიებები, რომელიც არის გათვალისწინებული ფესტივალის ფარგლებში, სწორედ მორგებულია ჩვენი მოქალაქეების, ახალგაზრდების, ყველათაობის ადამიანის ინტერესებს და სწორედ ორიენტირებულია იმაზე, რომ მათ შეიძლება უკეთეს პირობები შეუქმნათ, ასე ვთქვათ, არა მარტო ცხოვრების ჯანსაღი წესისთვის, არამედ ზოგადად კულტურულ შემოქმედებით და საგამართლებლო აქტივობებში ჩართულობისთვის. დიახ, ძალიან მასშტაბური ღონისძიება, ფაქტიურად ეს არის მართლაც ფესტივალი და როგორც სხვადასხვა, როგორც სპორტის სახეობები იქნება წარმოდგენილი, ასევე კულტურული ღონისძიებები და რამდენად შესაძლებელია, რომ ყოველკვირეული სახე მიიღოს, იმიტომ რომ ძალიან რთულია, ფიქრობ, საორგანიზაციო მხარეც, ხომ? თუმცა ღა მერია, რასაც გეგმავს, ანუ ყველაფერი შესრულებადია ფაქტის სახეზეა. მინდა აღნიშნო, რომ აღნიშნული ფესტივალისში ჩართულობის ძალიან მაღალი ხარისხია. დიახ. სხვადასხვა ორგანიზაციების, უნივერსიტეტების, სტუდენტური ორგანიზაციების, სპორტული ფედერაციების, აგრეთვე კერძო სექტორის, რომელია აღნიშნო
Red Bulli და მინდა მადლობა გადაუხადო პარტნიორობისთვის და მოდივად იქნება ფესტივალის პარტნიორი და სხვადასხვა ტიპის აქტივობები განხორციელდება მათი მხარდაჭერით. ან სწორედ ეს ჩართულობის მაღალი ხარისხი და ზოგადად მაღალი მოთხოვნა სახალხო ღონისძიება პირობებს იმას, რომ ფესტივალი იქნება წარმატებული და მაღალ დონეზე ორგანიზებული და ჩვენ მაქსიმალურად თანამშრომლობთ სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციებთან, მოქალაქეების საინიციატივო ჯგუფებთან და ეს ყველაფერი ეს საერთო ჯამში განაპირობებს, რომ ჩვენ შევძლოთ მსგავსი ტიპის მასშტაბური მოხსენება, რომ ხოლმერია ვერ იქნება ძირითადი ფაქტორი ქალაქის მასშტაბით და სწორედ ამიტომ ჩვენ ვაქვს მუდმივი კომუნიკაცია და თანამშრომლობა და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით მოუწოდო მოქალაქეებს ჩაერთონ, მიიღონ მონაწილეობა თანამშრომლო აქტივობებში და ეს იქნება კიდევ დამატებითი სტიმული როგორც ჩვენთვის, ასევე კერძო სექტორის და სხვა ორგანიზაციებისთვის, უფრო მეტი მოტივაცია კონდეს. დიახ, არ არის აუცილებელი ყველა პროფესიონალი სპორტსმენი გამოვიდეს, მაგრამ ჯანსაღი ცხოვრების წესი ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველა ადამიანს დაეხმარება და განსაკუთრებით ახალგაზრდების ჩართულობა იქნება მნიშვნელოვანი. ეს პროექტი ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე განხორციელდება და იქ იქნება დასვენებისთვის, გართობისთვის და სპორტული აქტივობებისთვის სასურველი გარემო, სადაც კულტურული და საგანმანათლებლო ღონისძიებებიც გამართება, განაცხადა თბილისის მერმა კახა კალაძემ. ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც ახალგაზრდების ჩართულობა და როგორია მზაობა და შეთ რას ელოდებით ხვალინდელ დღეს. მე ჩამონათვალი ნახე 13 სპორტის სახეობა იქნება წარმოდგენილი, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია პარასპორტმენების მონაწილეობა. პარასპორტი იქნება წარმოდგენილი ბოჩით და მშდომარე ფრემბურთით და ნუ რასაკურველი კულტურული ღონისძიებებით და თავად როგორ ფიქრობთ მოსახლეობა რამდენად ჩაერთვება ამ ყველაფერში? როგორია თქვენი მოლოდინი? ჩვენი მოლოდინი, ასე ვთქვათ, ძალიან პოზიტიურია და მაგალი, რომ ძალიან გამოხმაურებიდან გამომდინარე, რა გამოხმაურება. და ის მაინტერესებს გამოხმაურება როგორია? ფესტივალზე ძალიან კარგი განდო, პოზიტიური გამოხმაურება მოყვა და მისასალმებელია და ველოდით კიდეც სხვა გამოხმაურებას და ახალგაზრდების ჩართულობას. რაღაცა ახალგაზრდების ჩართულობის ძალიან მაღალი ხარისხი იქნება, ვინაიდან უნივერსიტეტების სტუდენტები, ახალგაზრდული ორგანიზაციები დადებითად გამოიხმაურენ და მათთან ეს ფესტივალის დაგეგმის პროცესში გასაგებია კონსულტაციები და ასე თქვა ეს პროგრამა, რომელიც იქნება შეთავაზებული, რომ დას ის სახეობები, რომელიც შეუძლია სპორტის, ეს არის მასობრივი სპორტის სახეობები, სადაც შეუძლიათ მოქალაქეებს ჩაერთონ და მიიღონ მონაწილეობა და მაქსიმალურად ორიენტირებულია იმაზე, რომ ეს არის უფრო მასობრივი სპორტის ხელშეწყობა და მასობრივი სწორედ ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი პროფესიის ადამიანს კონდეს საშუალება, რომ ჩაერთოს მნიშვნელოვან აქტივობებში. სწორედ ამიტომ ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა და ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებს და არა მარტო ახალგაზრდებს, ყველას, რომ იღონ მონაწილეობა ფესტივალში. დიახ, და აი კულტურული ღონისძიებების ნაწილზეც მინდათ ისაუბროთ, როგორ იქნება რა სახით წარმოდგენილი. კულტურული ღონისძიების ფარგლებში წარმოდგენილი იქნება კონცერტი, პოპულარული ჯგუფი რეზო და ბავშვები, აგრეთვე მთელი დღის განმავლობაში იქნება ელექტრონული მუსიკა და დიჯეები სხვადასხვა სივრცეში და ეტაპობრივად სხვადასხვა კვირას გვექნება საკმაოდ საინტერესო პროგრამები, სიახლეები და პროგრამები შეთავაზებული კულტურის მიმართულებით და არამარტო კულტურის მიმართულებით, საგანმანათლებლო კუთხითაც და სახალისო აქტივობებით. და ხვალ რამდენ ხანს გაგრძელდება ფესტივალი? ხვალ 12 საათიდან დაიწყება სპორტული აქტივობები. 4 საათზე იქნება კონცერტი ეზო და ბავშვების, აგრეთვე იქნება მარათონი, გარბენი, მასობრივი ჩაერთობა, მსახლეობა და იქნება აგრეთვე მეგობრული, ამხანაგური, ასე მეგობრული საფეხბურთო მატჩი თბილისის საკრებულოს მერისა და მერის გუნდსა და დინამო კლუბს შორის, ახალგაზრდულ საფეხბურთო კლუბს შორის. და ფიქრობ ხვალინდელი დღე იქნება ძალიან საინტერესო. დიახ, საფეხბურთო კლუბი, რომელიც არის ჩვენი ყარდაჭერით დაფუძნებული და აქ ბავშვები დიახ ასე ვთქვათ აქ საშუალება, რომ
ფეხბურთის სხვადასხვა ტიპის. დიახ, გარდა იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი პოპულარიზაცია, თან იქნება ძალიან სანახაობრივი და ფიქრობ მართლა ყველა ასაკის, ნებისმიერ ასაკის ადამიანისთვის ხოლ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დღე. კარგით, მე სტუმართან ერთად რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ, გეტყვით რომ ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-98-2-92-11-99-99. დროებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 2-9-2-11-99-99. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, მე დაგიბრუნდით სტუმართან ერთად, კვლავ მოგესალმებით ყველას, გისურვებთ სასიამოვნო საღამოს გატარებას და ძალიან სასიამოვნო ინფორმაციით, ვინც ახლა შემოგვიერთა, მათს აყურადღებოთ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ინიციატივით 28 აპრილს ლისის ტბაზე გაიხსნება ფესტივალი თბილისი. მე სტუმართან ერთად ამ თემაზე უკვე გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრე. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია გოგი ჩიქოვანი, თბილისის მერიის განათლების და ახალგაზრდულ საქმეთა ყოფილების ხელმძღვანელი. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-98-99. ინტერაქტივის შეკითხვა, როგორ აფასებთ ყოველკვირეული ფესტივალის ჩატარების ინიციატივას? ბატონ გოგი, ფაქტია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია და ის ღონისძიებები, რაც ხვალ არის დაგეგმილი, რა საკოლე ხელს უწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესს და გარდა სპორტული ღონისძიებებისა, იქ დამსწრე საზოგადოება კულტურულ ღონისძიებების მომსწრეც გახდება და მოკლედ ეს არის ყოველკვირეული ფესტივალი. ყოველკვირას მოსახლეობა შეიძლება იმის საშუალება, რომ შაბათი დღე გაატაროს ძალიან კარგ გარემოში. ეს რაც შეეხება ამ ღონისძიებას და ზოგადად თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის სახელმწიფო პროფესიულ კოლეჯებთან ერთად იწყებს პროფესიული გადამზადების მასშტაბურ პროგრამას ისწავლე და დასაქმნი. და მე ახლა მინდა ჩვენ სწორედ აი ამ პროგრამაზე ვისაუბროთ, მსიახლეებს და პროექტებზე, რომელსაც თქვენ ახორციელებთ. რაც შეეხება პროფესიული გადამზადების პროგრამას, ისწავლე და დასაქმდი, ეს არის ჩვენი ახალი მასშტაბური პროგრამა, რომელიც ორიენტირებულია მოქალაქეების გადამზადებას დასაქმების ხელშეწყობაზე. დიახ. ჩვენ უკვე გამოაცხადეთ რეგისტრაცია 23 აპრილს და გაგრძელდება 4 მაისამდე. ტურიზმის მომსახურებას და სამშენებლო სექტორში 15-მეტ სპეციალობაში, რომელიც არის ყველაზე მოთხოვნადი თბილისის შრომის ბაზარზე, გადავამზადებთ 7-ზე მეტ მოქალაქეს პირველ ეტაპზე და აღნიშნული გადამზადების ხარჯებს სრულად ანაზღაურებს ქალაქ თბილისის მერია. სანამ ჩვენ ამ პროგრამას დავიწყებდით, წინასწარი კვლევა ახორციელებთ კერძო სექტორთან ერთად და შევისწავლეთ ის ყველაზე მოთხოვნადი სპეციალობები და ყველაზე მსარდი მიმართულებები, მოგესალმებით, ტურიზმის მომსახურება და სამშენებლო სექტორის ყველაზე მსარდი სექტორია ქალაქში, მაღალია მოთხოვნა კერძო სექტორის და ბიზნესის მხრიდან მაღალი კვალიფიკაციის კადრებზე. ერთის მხრივ ყველას მოგეხსენება, რომ მუშაობა და ზოგადად დასაქმება ყველაზე აქტუალური თემაა დღეს მოქალაქეებისთვის და ჩვენ სწორედ ამ მიმართულებით კონკრეტული პროგრამა და კონკრეტული პროექტი შევემუშავეთ კერძო სექტორთან და სახელმწიფო პროფესიულ კოლეჯებთან ერთად, რომლის ფარგლებში როგორც გადავამზადეთ მოქალაქეებს, აგრეთვე კომპანიები მსად არიან გადამზადებული კადრები შემდგომ დაასაქონ და მხოლოდ ხოთ მაღალ მოტივაციას მოქალაქეების მხრიდან ჩაერთონ და კონდეთ ინტერესს, რომ განვითარდნენ და დანარჩენი ყველა ტიპის ხელშეწყობა და მხარდაჭერა ექნებათ. ორენოვანი სერტიფიკატი გაიცემა პროგრამის ფარგლებში და ეს გადამზადების მოკლევადიანი კურსია 2-3 თვემდე, რომელიც პირდაპირ ორიენტირებულია, მორგებულია კერძო სექტორის მოთხოვნებზე, ორიენტირებულია დასაქმებაზე. დიახ, და აქამდე განხორციელებულ პროექტებზეც მინდა რომ ისაუბროთ. რაც შეეხება აქამდე განხორციელებულ პროექტებს და მიმდინარე პროგრამებს განათლების ახალგაზრდობის მიმართულებით, განათლების მიმართულებით ჩვენ გვაქვს არაერთი წარმატებული პროგრამა, მათ შორის აღნიშნო სტუდენტების სწავლის დაფინანსების პროგრამა, სადაც სოციალურ დაუცველ წარჩინებულ ყველა სტუდენტს ჩვენ 100% უფინანსებთ სწავლის საფასურს, გვაქვს სტიპენდიების პროგრამა წარჩინებული მაგისტრანტებისთვის, აგრეთვე ახალგაზრდობის მიმართულებით გვექნება არაერთი
სიახლე, იქნება ახალგაზრდული ბანაკები, იქნება სხვადასხვა ტიპის აქტივობები, სადაც იქნება ახალგაზრდული ჩართულობის შესაძლებლობა, ახალგაზრდული ცენტრები, სადაც სხვა მრავალფეროვან სერვისებს დავაზოს ახალგაზრდებს, იქნება ოლიმპიადები, კონკურსები, მასტერკლასები და გარდა ამისა ჩვენ აგრეთვე გვექნება საინტერესო პროგრამა მერიასთან ერთად, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა ტიპის ინვენტარით ხარდაჭერას ახალგაზრდულ ჯგუფებს. აქ საუბარია თქო კემპინგის ინვენტარზე, ველოსიპედებზე, აჯუმარდო ნავებზე, რომლის საშუალებითაც ახალგაზრდულ სხვა ტიპის ახალგაზრდულ ჯგუფებს ექნება საშუალება ზაფხულის პერიოდში დაგეგმონ გასული ტიტულები და ასე შემდეგ. არის საინტერესო ინიციატივა გვაქვს დაგეგმილი, მათ შორის რა თქმა უნდა მასობრივი ახალგაზრდული კონფერენციები, ფესტივალები მუნიციპალებში, ახალგაზრდები აქტიურად იქნებიან ჩართულები და ყველა ეს აღნიშნული მიმართულება ორიენტირებულია იმაზე, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელს შევუწყოთ ახალგაზრდების ნიჭის დანარჩენებს რეალიზებას და აგრეთვე შექმნათ უკეთესი პირობები მათთვის, მათი დასაქმებისთვის, დასვენებისთვის, გარდობისთვის და ცხოვრები ჯანსაღის წესით. კი ბატონო, ძალიან კარგი ეს ყველაფერი და თქვენ ახალგაზრდების ჩართულობაზე ისაუბრეთ და ზოგადად მაინტერესებს თუ რამდენად არის ჩართულები არიან ამ პროექტების განხორციელებაში ზოგადად დედაქალაქის მაცხოვრებლები. ჩვენ ყველა პროგრამას ყავს თავისი მიზნობრივი აუდიტორია, ასე თქვათ, და ყველა მიმართულებით პროექტები, რომელიც ახალგაზრდებზეა ორიენტირებული, ჩვენ გვაქვს აქტიური კომუნიკაცია, დღეს მოგესალმებით, რომ კომუნიკაციის მრავალფეროვანი საშუალებები არის თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით და გარდა ამისა ჩვენ კონკრეტულად მუშაობთ კონკრეტულ მექანიზმებზე, გვაქვს სხვადასხვა ტიპის ელექტრონული სერვისები, რომ საშუალებითაც კომუნიკაციის გამარტივებულია დღეს ახალგაზრდებს და გარდა ამისა გვაქვს საკმაოდ კარგი თანამშრომლობა სტუდენტურ ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან, უნივერსიტეტებთან, პროფესიულ კოლეჯებთან, სკოლებთან, რომელიც პარალელში ჩვენ უზრუნველყოფთ მაქსიმალურ ინფორმირებულობას ახალგაზრდების და ყველა ტიპის პროგრამის თუ პროგრამისა ჩვენ ვითვალისწინებთ მათ მოსაზრებებს, ინტერესებს და ყველა პროექტი მასშტაბური სანამ განხორციელდება, მანამდე ასე ვთქვათ, გათვალისწინებულია მაქსიმალურად ახალგაზრდების ინტერესები. რაც შეეხება პროფესიულ განათლების პროგრამაზე, ასე გავუსვათ, აქ შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს შეერთოს 18 წლის ზემოთ, არ გვაქვს არანაირი შეზღუდვა, თავარია იყოს 18 წლის და ბილში რეგისტრირებული, რეგისტრაცია 4 მაისამდე გრძელდება, მათ შეუძლია ელექტრონულად გაიარონ რეგისტრაცია პროფესიულ კოლეჯების ვერდებზე და აგრეთვე შეუძლია მიმართონ მათ. ეს არის ჩვენი კოლეჯები, არის სპექტრი, იკაროსი და მერმის. კი ბატონო, და მე ისევ მინდა ხვალინდელ დღეს დავუბრუნდე, ანუ 28 აპრილს ფესტივალი თბილისი გამართება ლისის ტბაზე და მსმენელს კიდევ ერთხელ ვუთხრა თუ რამდენ ხანს გაგრძელდება ზოგადად ეს პროექტი, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ერთდღიანი აქტივობა და ღონისძიება, თქვენ როგორ ძანებთ ყოველკვირეული ღონისძიება და რა ხანგრძლივობით, ანუ რამდენ ხანს შეიძლება მეცემა მოსახლეობას იმის საშუალება, რომ ამ ღონისძიებაში თავშე ჩაერთოს, მიიღოს მონაწილეობა. ფესტივალი თბილისი სე 6 თვის განმავლობაში ყოველ შაბათს გამართება ლისის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომ დატვირთული იქნება სპორტული აქტივობები. კი ბატონო, ჩვენ გამასები საუბრეთ. საკმაოდ აქტივობები და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყველა მოქალაქეს ჩაერთონ ამნიშნულ აქტივობებში და აგრეთვე მოვიდნენ თავიანთ ოჯახის წევრებთან ერთად, მეგობრებთან ერთად. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ზოგადად ამ პროექტისთვის, ამ ინიციატივისთვის და მე ვფიქრობ, რომ ხოლ ძალიან ლამაზი დღე ელოდება მოსახლეობას და კარგი რომ ეს დიდხანს გაგრძელდება და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, ეს არის ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი და მითუმეტეს ძალზე მნიშვნელოვანი ახალგაზრდების ჩართულობა გისურვებთ წარმატებებს. სადაც გელოდებით ყველას ლისის. კი ბატონო, მე მოვდივარ სიამოვნებით რასაკურველია და კიდევ მინდა გითხრათ სიამოვნებით და კიდევ უთხრათ მოსახლეობას, რომ არ იფიქროს ვინმე, რომ ეს ფესტივალი არის მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, ეს არის ყველასთვის, ან თბილისის ყველა თაობის წარმომადგენლისთვის. ეს არის აღნიშნული ფესტივალი. კი ბატონო,
და ვიდრე ერთმანეთს დაამშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ რადიო მედი და სოციალური ვებპლატფორმა WeHelpGe ახორციელებენ ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას და ვცდილობ დავეხმაროთ მათ, ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ამ კვირაში ჩვენ 7 წლის მათერობაკიძეს ვეხმარებით, მას ბავშვთა ცერებრალური დამბლა, სპასტიური ტეტრაპლეგია აქვს და საზღვარგარეთ ოპერაცია მკურნალობა სჭირდება, რომელიც 11300 ლარი ღირს. დარეკეთ ნომერზე 0901710082 ზარის ღირებულება ლარი. დამატებითი ინფორმაციისთვის გთხოვთ ეწვიოთ ვებგვერდს WeHelp.gr და დაეხმაროთ დღევანდელ ბენეფიციარს. ამით დღევანდელი გადაცემა დასრულდა. შეგახსენებთ, ჩემი გადაცემის სტუმარი იყო თბილისის მერის განათლების და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების ხელმძღვანელი გოგი ჩიქოვანი და გეტყვით, რომ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერის კულტურის განათლების სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახურის ინიციატივით ხვალ 28 აპრილს ლისის სპაზე გაიხსნება ფესტივალი თბილისი. ამით დღევანდელი დღე დასრულდა. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სამუშაო დღე, ჩემი პირადად სამუშაო დღე და ხვალს იამოვნებით, მე შეუერთდები ამ ფესტივალს და ყველას ვურჩევთ, ჩვენი კეთილი რჩევა იქნება, რომ ხვალინდელი დღე ასეთ სასიამოვნო ლამაზ გარემოში გაატაროს და ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია, ეს არის ფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი სასიამოვნო შაბათკვირის გატარებას. გისურვებთ ნახვამდის დროებით, მადლობა. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს.